მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი გუნდის წევრების გაცნობას. მე მინდა მივესალმოთ ბატონ გიორგი კენჭიაშვილს. მოგესალმებით ბატონო გიორგი. თუ შეიძლება ორი სიტყვით გითხრათ თქვენ შესახებ, სად იმყოფებით? ფრანცუთას ვარ პოლონეთში. ცნობილი ქართველი, ესე ვთქვათ, ძირითადი ქართველი ხალხის სამუშაო საქმეს ვაკეთებ, ტაქსაობ. მეტი რაგან დილი ქართველებია. დამთავრებული, აი მაქედან რომ დავიწყოთ, რა განათლება გაქვთ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გეოგრაფია გეოლოგიის ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული. აი ფილიპ მორისის წარმომადგენლობაში ვიყავი, მერე ვიყავი ჯაპან ტობაკო ინტერნეშნალის წარმომადგენლობაში. მერე მუშაობდი ელიზში, თუ ვიცით ეს ფირმა ელიზი, სიგარეტების დისტრიბუციის ფირმა არის, მან მუშაობდი. ტაქსის მძღოლს იმხელა ასე ვთქვათ ინფორმაცია აქვს ყოველდღიურად ათობით ადამიანი რომ გადაყავს ხომ, ანუ ყველას ესაუბრება და ამ ინფორმაციის აკუმულირებაა, რომ მე ვფიქრობ, რომ არც ერთ ექსპერტს არ გააჩნია ყველას ერთად აღებულს ის ინფორმაცია, რაც ტაქსის მძღოლს გააჩნია. ამიტომ ის კონკრეტულ ოკეი. დეტალებში იციან ყველაფერი, რა უნდა შეიცვალოს, რა ჭირდება საქართველოს ყველაფერში, ანუ მარტო თავის სფეროში არა, ყველაფერში. ჩვენთან რატო გადაწყვიტეთ, რომ შემოსულიყავით გუნდის წევრად? ნუ თქვენ ვიდეოებს რო ხედავდი ხოლმე, ბატონო გიორგი, მე თუ სწორე ხედავთ რა სამყაროს, რა სწორე ხედვა გაქვთ რა, როგორც როგორც დაგაკვირდით. ნუ რატომაც არა, ყველა მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან საუკეთესოები ყველამ რო აკრიფოს, საკრიფოს და ჩამოიტანოს საქართველოში საუკეთესო გამოცდილებები, საუკეთესო კანონები და მოარგოს ადაპტაცია, გაუკეთოს საქართველოს პირობებს, ჩემი აზრით საუკეთესო ქვეყანა რეალური რაღაც გავხდებით გამოვა, რა. კი. კი. ხო, მოკლედ, ანუ ეგ მომეწონა თქვენი და მაგიტომ შემოგიერთდით რა. ხო, რეალურად ხშირად გონია ხალხს, რომ რაღაც ართულ რაღაც ნაბიჯებთან არის დაკავშირებული ეს პოლიტიკა და პოლიტიკური გამოცდილება არ გვაქვს და ამავდროულად, ხო? ანუ რეალურად ყველაფერი არის ძალიან მარტივი, რომ ის გამოცდილება, რაც უკვე არსებობს და ზოგ შემთხვევაში ზოგ ქვეყანას 10 წლეულები დაჭირდა, იმას ჩვენ უბრალოდ ვიღებთ, ვარგებთ საქართველოს და ჩვენ ფაქტობრივად იმ შეცდომს აღარ უშვებთ, რაც იმათმა 10 წლეულების განმავლობაში დაუშვეს და მივიდნენ იმ საბოლოო პროდუქტამდე. ეს არის ძალიან მარტივი ხრიკი იმისთვის, რომ ჩვენ დავაჩქაროთ პროგრესი, დავაჩქაროთ რეფორმები, დავაჩქაროთ ამ ქვეყნის ამოყვანა ჭაობიდან და ჩვენ მთავარ მიზანი დღეს არის ის, რომ სისტემაში რაც შეიძლება დიდი დოზით შევიდეთ, დიდი პროცენტით შევიდეთ. ჭირათ იძახიან რომ აი ჩვენთანაა რა ძირითადად მიღებული საქართველოს საზოგადოებაში, როგორც არის აი რასაც დავაგვირდი ჩვენ ცხოვრების განმავლობაში. მეტი წილი ერთმანეთს ხალხი დასცინიან, აი შეიძლება გინდა პარლამენტში შეენ მაგალითად პურის დისტრიბუტორო, ან შეიძლება გინდა პარლამენტში შე მაგალითად რაღაც პროფესიის ადამიანო. რატომაც არა, უნდა იყოს ყველა ადამიანი, ყველა ადამიანს უნდა ქონდეს თავისი აზრი და ყველა ადამიანი უნდა ყველა ადამიანს შანსი უნდა ქონდეს მოხდეს მართველ ორგანოში, რა თქმა უნდა გამოცდის და შესაბამისად ნაკითხს და ნასწავლზე ვიძახი. არა აქვს პროფესიას მნიშვნელობა, რა პროფესიის იქნება ადამიანი, იმიტომ რომ თავარია შენი ცხოვრებისეული გამოცდილება და როგორ ხედავ ამ ქვეყანას, აი ეს არის თავარი. და პირველ რიგში კეთილი თვალი უნდა გქონდეს, სიკეთით უნდა იყურებოდე, რომ ადამიანში პირველ რიგში სიკეთე უნდა დაინახო და არა პირიქით ჯერ უარყოფითი და უნახო და მერე იქიქიზან, მერე ძნელია უკვე მერე სიკეთის ძებნა თავიდან უარყოფით დაიწყებს ძებნას ადამიანში. მართალია, მართალია. ანუ ჩვენი მიდგომაც ეგეთია ზუსტად, რომ ამიტომი და მრავალფეროვნება ყველა პროფესიის წარმომადგენელი ბუნებრივად ესე გამოგდის, არ ვარჩევ ნებისმიერს ვიღებთ, ვინც უფრო ადამიანია, მაგრამ ბუნებრივად ესე გამოგდის, რომ მრავალფეროვნება არის ჩვენს გუნდში. მე ფიქრობ, რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიაში ესეთ მრავალფეროვნება არ არის პროფესიების და გამოცდილების ცხოვრებისეული. მინიმუმი გავაკეთოთ, მაქსიმუმი გადავდოთ ჩვენი თავის და 2024 წელს მაქსიმალური შედეგი რაც შეიძლება დაიდოს ჩვენი მხრიდან, დავდოთ რომ დავიწყოთ უკვე 20 წლიდანვე რაღაც ცვლილებები.
და ამისთვის კონკრეტული გეგმა გვაქვს. კარგი, მადლობა დიდი კი ბატონო. ჩართვისთვის, რომ მოიცალე და ჩვენ უნდა გავერთიანდეთ განსაკუთრებით ემიგრაცია და გუნდის წევრები, რომ დავიწყოთ რეალურად ნაბიჯების გადადგმა იმისკენ, რომ ჩვენ გავაერთიანოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი. ეს არის ჩვენი მთავარი ფუნქცია გუნდის წევრების დღეს. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ წარმატებები და შეხვედრამდე. მადლობა, მადლობა. არ ეძენდებოდით. Thank you.